Capo-capo. Capo-capo. დღეს ინდაურზე ვილაპარაკებთ, არა იმაზე, ხან ფრინველის მოყვარულები არ მიწყენენ, როცა არ იყოს. მახინჯო ფრინველია ჩემი აზრით და არა მარტო ჩემი აზრით, არამედ სახელის წარმომავლობაზე, იმიტომ რომ ბავშვობაში როდესაც პირველად სიტყვა ინდაურს გაიგებ, ფიქრობ რომ აჰა, გასაგებია, საიდანაც მოდის ეს ფრინველი, ინდოეთიდან და მე სკოლაში ხვდები რომ ეგრე არ არის, იმიტომ რომ გასწავლიან რომ საერთოდ არ მოდის ინდოეთიდან, არა და მარტო ქართველები ხო არ უწოდებთ ამ ფრინველს ასე რუსულადაც ინძუკარის და სხვა ენებშიც ინდოეთიან ახსენები უკრაინულად, პოლონურად, ფრანგულად, თან ბევრი ენაა, სადაც მაინც ინდოეთი კი არა, არამედ კონკრეტული ქალაქი კალკუტა არის ნახსენები, შვედურად არის ეგრე, ფინურად არის ეგრე, ნორვეგიულად, ნუ მაგ ენებში ესე მოიხსენიება ხოლმე. თავად ინდოეთში რას ამბობენ? საიდან მოდის ეს ფრინველიო? საიდან და ჰინდიზე ინდაური სახელწოდებაა თარკ, რაც თურქულს ნიშნავს. თურქები რას ამბობენ? თურქულად არის ჰინდი, ისევ ინდოეთში გვიშვებენ. თან ინდოეთში ხო რამდენიმე ენა თუ დიალექტია გავრცელებული. ერთ-ერთ დიალექტზე ამ ფრინველს უწოდებენ პერუს, სწორედაც ქვეყანა პერუს გამო. პერუ საიდან მოვიდა? ალბათ პორტუგალიიდან, იმიტომ რომ პორტუგალიურადაც პერუ არის ნახსენები ამ ფრინველის სახელწოდებაში. ეხა კიდევ უფრო რომ გავშალოთ, სად როგორ რას უწოდებენ ამ უბედურ ინდაურს? არაბულად ზოგ ქვეყანაში ქვია რომაული ქათამი, ანუ იტალია იგულისხმება და ზოგან ეთიოპია არის რაღაცნაირად ნახსენები. რატოან ერთიან მეორე? მალაიზიაში ჰოლანდიურ ქათამს უწოდებენ, ხოლო მაკედონიურ ენაზე ინდაურის სახელწოდება რაც არაბული სიტყვის სახელწოდება, რომელიც ეგვიპტეს ნიშნავს. ხო და ცხადია გვიჩნდება ორი შეკითხვა. პირველი ხა საიდან მოდის რეალურად ინდაური და მეორე უფრო მთავარი, რატო არავინ იღებს პასუხისგებლობას ამ საწყალ ფრინველზე, რომელიც მართლაც და ხა შეიძლება არ იყოს ყველაზე ლამაზი ფრინველი, მაგრამ ალბათ ყველაზე მახინჯიც არ არის. სან მით უმეტეს რომ გემრიელია და ყველგან ჭამენ, მიირთმევენ, რას ვერჩით, რატო არის ხან ეთიოპიური, ხან ეგვიპტური და ხან პერუ რაშუაშია. თან მით უმეტეს რომ პერუ ალბათ ყველაზე ახლოს არის იმასთან, საიდანაც წამოვიდა ინდაური, თუმცა არც პერუ არის ინდაურის სამშობლო, მაგრამ ნუ შედარებით კონტინენტთან მაინც ახლოს არის. იმიტომ რომ ინდაური, როგორც ხა პირველ შეკითხვაზე პასუხი მარტივია, ვიცით საიდანაც მოდის ინდაური, ჩრდილოეთი ამერიკიდან, ცენტრალურშიც არის გავრცელებული, მაგრამ ნუ ძირითადად უფრო ზემოდან მექსიკაში მოაშინაურეს ჯერ კიდევ უამრავი წლის წინ და შემდეგ, როდესაც ევროპელები იყვნენ ჩასული, აცტეკების იმპერიის ნანგრევები ჯერ კიდევ არ იყო გაციებული, რომ სხვადასხვა იქ ესპანელები წერდნენ, რომ როგორი რეცეპტები არსებობს, რას უკეთებენ ინდაურს, როგორ ჭამენ, მოკლედ გასაგებია, მანდედან მოდის. მას სახელს რა უყოთ? რატო ქვია ეს განსხვავებული სახელები და მაგაზე გადამწყვეტი ცალსახა და არაოროზრონი პასუხი არავის არ აქვს. ვარაუდები არის, სარწმუნო ვარაუდები, ან მაინც რომ არ დაობენ, მაგრამ ზუსტად მაინც არავინ არ იცის. მოდი დავიწყოთ ინგლისურად, რატო ქვია Turkey. იმიტომ რომ რუსულშია თურქეთი. მან დარი ორი თეორია. პირველი, როდესაც ევროპელები ჩავიდნენ ამერიკაში, ეს ინდაური მიამსგავსეს ციცარს. იმიტომ რომ შეხედეთ მართლა გავს. იფიქრეს რომ ციცრის რაღაცნაირი ნაირსახეობაო და ციცარს მაშინ ინგლისურად უწოდებდნენ თურქულ მამალს. რატო თურქულ მამალს? იმიტომ რომ კონსტანტინოპოლიდან ვაჭრებს თურქებს შეხონდათ ხოლმე ევროპაში და რაც შეხონდათ ყველაფერს თურქულს ამბობდნენ, იმის და მიუხედავად თურქეთიდან იყო თუ არა წამოსული. ერთი ვარიანტი არის ეგ და მეორე არის ის რომ ინდაური ევროპაში პირდაპირ ამერიკიდან არ შესულ, ანუ ჯერ მოაშინაურეს ახლო აღმოსავლეთში და ევროპაში შეხონდათ გამოიცანითვის ხო კონსტანტინოპოლიდან თურქ ვაჭრებს და ამიტომაც დაარქვეს თურქულიო. ან ერთი ამართალი, ან მეორე, ან პრინციპში შეიძლება ორივე ერთად იყოს. ერთი მეორეს არ გამორიცხავს. თუმცა კიდევ ერთხელ ზუსტად არავინ არ იცის. დაახლოებით ისევე არავინ არ იცის, რატომ მაინდამაინც ინდოეთი ფიგურირებს ამდენ ენაში დასახელებაში. წამყვანი თეორია კიდევ ერთხელ, ვარაუდია ესეც, არის ის რომ იმ დროს, როდესაც ინდაურს ინდაური დაერქვა, ინდოეთი და ახალი სამყარო მაინდამაინც არ იყო განსხვავებული ერთმანეთისგან და არ გქონდათ ზუსტი წარმოდგენა, რომ ის საერთოდ სხვა კონტინენტია და სხვაგან არის, ან ზოგს ქონდა წარმოდგენა, მაგრამ უმეტესობას არ ქონდა წარმოდგენა, სხვა თუ არაფერი. ახლა კოლუმბიც მოგეხსენებათ, ამერიკის აღმოსაჩენად არ წასულა, ინდოეთში მიდიოდა და ამიტომ სავარაუდოდ ზოგმა ქვეყანამ დაარქვა ინდოეთიდან წამოსული, შემდეგ სხვა ქვეყნებმა ეს სხვა ენებმა სიტყვა ისესხეს და ამიტომ უამრავ ქვეყანაში, მათ შორის ქართულადაც, ინდაურად მოიხსენიებთ. დანარჩენს რაც შეეხება, ყველაფერი გამოკვლეული არ არის. პერუ რაშუაშია, ეთიოპია რაშუაშია, ეგვიპტე რატო მაკედონელებო რაშუაშია, საერთოდ ეგვიპტე. თუმცა ალბათ რაღაცა კვალს რომ იყო აღმოაჩენ
ვაჭრების კვალს, რომელსაც ამ ქვეყანაში სწორედ რაც სახელი ქვია, იმის გავლით შეჰქონდათ ინდაური. მაგრამ მთავარი საიდუმლო რაც არის, მაგაზე პასუხი არ მაქვს არც მე და არც არავის, რას ვერჩით ინდაურს, რატომ არავინ არ იღებს პასუხისმგებლობას ინდაურზე და რატომ ცდილობს ყველა ენარო სხვას მიაჩაჩოს ეს უბედური ფრინველი. Ay, ahora viene el chisme.